საცხოვრებელი სახლის მშენებლობას მრავალწლოვანი ნარგავები შეეწირა მოსახლეობისა და არასამთავრობო ორგანიზაციების პროტესტის მიუხედავად ჯავახიშვილისა და აბუსელიძის ქუჩების კვეთაში ხეები გაიჩეხა. ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის ხელმძღვანელის თქმით დაგეგმილ მშენებლობას 20-მდე მცენარე შეეწირა. ადამიანის ინფორმაციით ხეების გაჩეხვის ნებართვა ბათუმის მერმა გიორგი ერმაკოვმა გასცა. აღნიშნულ ტერიტორიაზე 2185 კვადრატული მეტრის ოდენობის არასასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი 2015 წლის აპრილში შეპესე დიეს გრუპს გადაეცა. ფართობზე კომპანიამ საცხოვრებელი კორპუსები უნდა ააშენოს. საკითხზე მშენებელი კომპანიის წარმომადგენლები კომენტარს არ აკეთებენ, ბრალდებისათვის პასუხის გაცემა არც ბათუმის მერიაში ისურვეს. სამწუხაროდ ამხანაგი ერმაკოვის ნებართვით გაიჩეხა ბათუმში ხეები, რაც სამწუხარო ფაქტია. ქალაქის მერი ვალდებულია როზნოდეს ქალაქის ეკოლოგიაზე და გამწვანებაზე, მაგრამ ქალაქის მერის ბრძანებით და მითითებით ეკონომიკის სამინისტრომ დაუშვა ის, რომ დღეს ამ ადგილზე უკვე მწვანე ნარგავები აღარ არსებობს. სკვერების მოწესრიგების და მწვანე ნარგავების დარგვის მაგივრად მოდის ხეებს ანადგურებს და ამაზე პასუხისმგებლობას არავის არ აკისრებს.